რეგიონებში კომერციული სექტორისთვის გაზი ძვირდება, კომპანიების სოკარ, ჯორჯია გაზის და ინტერ გაზის გადაწყვეტილება ძალაში 1 იანვრიდან შევა. გაზის ორივე მიმწოდებელმა BMG-სთან დაადასტურა, რომ ტარიფის ზრდის მიზეზი ეროვნული ვალუტის გაუფასურების გამო გაზრდილი ხარჯებია. რა თანხის გადახდა მოუწევს ბიზნეს გაზის ახალ ტარიფში და გავრცელდება თუ არა ეს კერძო სექტორის ყველა წარმომადგენელზე? ინფორმაციას დავით ჯავღონია მოგოწვის. დავით, მოგესალმები, გისმენთ. მოგესალმებით. პირველ რიგში ახალ ტარიფებს გაგაცნობთ. სოკარ ჯორჯია გაზის არასაყოფაცხოვრებო აბონენტები 1 დეკემბრიდან 1 კუბური მეტრი გაზის მოხმარებისთვის 20 თეთრით მეტს გადაიხდიან. შესაბამისად, ტარიფი 1 ლარი და 15 თეთრი იქნება. ასეთივე ტარიფი დაადგინა შეპესე ინტერ გაზმა, რომელიც ახალციხისა და ასპინძის რაიონებს ემსახურება. ამ შემთხვევაში გაზი 6 თეთრი ძვირდება. როგორც იცით, რეგიონების უდიდეს ნაწილს სოკარი ფარავს, მათ შორის ბუნებრივ გასაწვდის პურის ქარხნებს. კომპანიებში აცხადებენ, რომ ცვლილება ტარიფის მათ არ შეეხება. გავიცნოთ განმარტებებს იმის შესახებ, თუ რატომ ძვირდება გაზი. არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლებისთვის ბუნებრივი გაზის ფასი შეპს სოკარ ჯორჯია გაზის მიერ შენარჩუნებული იყო ბოლო 2.5 წლის განმავლობაში. ფასის კორექტირების აუცილებლობა მომსახურებასთან დაკავშირებული დანახარჯების გაზრდასა და ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსის ცვლილებითაა განპირობებული. ამასთან გაზის ფასი უცვლელი დარჩება პურის მწარმოებელი კომპანიებისთვის. მიზეზი არის ის, რომ საწავის გამძლეობა მასალების გამჭირდა და ჩვენ უკვე აღარ აუდივართ ხარჯებს. თავის მხრივ საწვავის მასალების ასე შემდეგ ამ ყოველფრის გაძვირება რამ გამოიწვია? კურსის შეცვლილება დავს პროგრამაზე. და რამდენი ხნით იქნება ძალაში ამ შეხედვა? მე შეხედვით იქნება, მე შევხედავ თუ დაიწყოს პლეჯენ და თუ დაიწყოს ამ წუთავის ნაფის. ჩვენ დედაქალაქში გაზის მიმწოდებელ კომპანიასაც დავუკავშირდით. როგორც თბილისი ენერგიაში აცხადებენ, ტარიფის ცვლილება აქ არ იგეგმება. ბექა, მადლობა, დავით ჯავღონიას ინფორმაციისთვის.